საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა 20 თებერვალს სიმფონიური მუსიკის საღამოს უმასპინძლებს. ეროვნულ სიმფონიურ ორკესტრს ვიქტორ კონიაევი უდირიჟორებს. Კონცერტი 19 საათსა და 20 წუთზე დაიწყება და მასზე დასწრება ნებისმიერ მსურველს შეეძლება. Concerte იქნება ორ განყოფილებიანი. Პირველში მიიღებს მონაწილეობას ორკესტრი. Შესრულდება ბრანდენბურგის კონცერტი. მეორე განყოფილებაში ჩელოს ჰაინის კონცერტი, რომელსაც მე დავუკრავ და ასევე ბახის ორმაგ კონცერტი დაუკრავს დინო შამუგია და ვიქტორ კონიაევი. სიმფონიური ორკესტრის მოწვევით თბილისში უკვე მეორე დღე იმყოფება. ძალიან გვედნიერი ვარ, რომ ასეთ პერსპექტიულ მუსიკოსებთან თანამშრომლობ. ძალიან ცისაქმე კარგად იციან და დაინტერესებულნი არიან კეთილი საქმის კეთებით.